მდგომ გაგვაცნო შეფასებები ჩვენს ეთერში კი ვიცე-პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი შეაჯამებს ცვლილებების 2 წელს. საღამო მშვიდობის ბატონ გიორგი, ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. პირველ რიგში როგორც ვიცე-პრემიერს ისე დაგესვამთ კითხვას დღეს მთელი მოხსენება მოვისმინეთ ანგარიში პრემიერისგან, მან ძირითადად პოზიტივზე გააკეთა აქცენტი. ახლა მე მექნება თქვენს მიმართ ესეთი კითხვა. რა არის ის, რაზეც მთავრობა იმსახურებს კრიტიკას ამ 2 წლის განმავლობაში? თქვენ როგორ ფიქრობთ? მოგესალმებით თეა, მივესალმები ტელემაყურებელს. რატომღაც მაინცსა და მაინც ნეგატივით უნდა დავიწყო ჩემი საუბარი. მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის არსებობს პოზიტივზე დღეს პრემიერმა ვთქვათ ისაუბრებ და ამიტომ უნდა კითხოთ ნეგატივზე არა, კრიტიკას რა იმსახურებს, როგორ ფიქრობთ? მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ძალიან ბევრი გვაქვს საქმელი იმაზე თუ რა გაკეთდა და მართლაც ამაზე ღირს ყურადღების გამახვილება, ვინაიდან მე ვფიქრობ, რომ ეს დადებითი არ არის საკმარისად მიტანილი იმ ადამიანებამდე, რომლებმაც ეს უნდა იცოდნენ. რა თქმა უნდა, ყოველთვის არის გარკვეული ასე ვთქვათ ნაკლოვანებები ყველა მთავრობის მუშაობაში და მეც პირადად ვისურვებდი, რომ გარკვეული მიმართულებებით იყოს უფრო მაღალი ეფექტიანობა, მაგრამ ამ მიმართულებებით, ყველა ამ მიმართულებით ჩვენ ვფიქრობ, რომ თანდათანობით ვაჩვენებთ სერიოზულ პროგრესს და მოდით ვისაუბროთ იმაზე, რაც გაკეთდა მაინც, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი მოსახლეობა უნდა ინფორმირებული ვამყოფოთ და უნდა გავამხნევოთ, იმიტომ რომ არ არის ესეთი, ასე ვთქვათ, სურათი, როგორც დღეს სამწუხაროდ დახატულია ინფორმაციის მასობრივი საშუალებებით, გაცილებით უკეთესია დღეს მდგომარეობა და დღეს ყველაფერი ეს პრემიერ-მინისტრმა ადეკვატურად ასახა თავის მოხსენებაში 2 წლიანი მუშაობის შედეგების შესახებ. ანუ ერთი ნაკლი შეგვიძლია დავასახელოთ, რომ არაჯეროვნად არის მიწოდებული საზოგადოებისთვის თქვენი მხრიდან მთავრობის მიერ გაწეული საქმიანობა. ეგრეთ წოდებული პიარი, მოდით ესე რომ ვთქვათ. მე არ მინდოდა ხა პიარზე ბევრი ითქვა, მე მგონი და ის ადამიანები, რომლებიც ამით არიან დაკავებული, საკმაოდ მწვავედ რეაგირებენ კრიტიკაზე. მე მგონია ჩვენ ყველამ საკუთარი თავი უნდა გავაკრიტიკოთ, რომ ჩვენ ვერ მივიტანეთ მოსახლეობამდე ეს ყველაფერი, ვინაიდან ძალიან მძიმე 2 წელი ქონდა მუშაობის თვალსაზრისით. მე მინდა თქვა, რომ მთელი მთავრობა დღეღამის განმავლობაში უმძიმესი გრაფიკით მუშაობს, მათ შორის თქვენი მონამორჩილიც. ესეთი მე ვიტყოდი, რომ ესეთი დატვირთული სამუშაო გრაფიკი მე არ მახსოვს, რომ თუმცა აქამდეც არ ვიყავი ხოლმე, ასე ვთქვათ, თავისუფალი გრაფიკით, მაგრამ ესეთი გრაფიკით მე არ მიმუშავი არასოდეს და ეს ეხება თითქმის ყველა ადამიანს, ვინც ჩვენ შორის არის, ვინც მუშაობს. მინდოდა მაინც 2-ოდე სიტყვით მე თქვა გამემახვილები და ყურადღება იმაზე, თუ რა გაკეთდა, ეს ყველაფერი ასახულია ციფრებში და რიცხვებში უпростоრად და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მithქვას, რომ ქვეყანაში არის ეკონომიკური ზრდა, არანაირ რეგრესთან არ გვაქვს საქმე, დღესდღეობით გვაქვს 6%-იანი ეკონომიკური ზრდა, რაც ძალიან კარგია, მე ვფიქრობ, იმ გარემოში, რა გარემოშიც ჩვენ ვიმყოფებით, თუ გავითვალისწინებთ რეგიონში სიტუაციას, ასევე უნდა ითქვას, რომ 10%-ით გაუმჯობესდა ჩვენი სავაჭრო ბალანსი, უარყოფითი სავაჭრო ბალანსიდან ძალიან სერიოზული ცვლილებაა, ძალიან ბევრ ქვეყანას ეს წლების განმავლობაში მცდელობის შედეგად უხდება. ჩვენ 2 წელიწადში შევძელით, რომ 10%-ით გაგვეუმჯობესებინა ჩვენი სავაჭრო ბალანსი, რაც ექსპორტის ზრდის ხარჯზე მოხდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ვაქცევთ ადგილობრივი წარმოების განვითარებას და ეს უმნიშვნელოვანესი პროგრამები, რომლებზეც პრემიერმა ისაუბრა, ეს არის აწარმოე საქართველოში, რომლის ფარგლებშიც უკვე 3 თვის განმავლობაში 25 საწარმო დაფინანსდა და კიდევ უფრო მეტი დგას, ასე ვთქვათ, საბანკო სექტორში განხილვაზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სოფლის მეურნეობის მიმართულებით ის პროგრამები, როდესაც ქვეყანა აფინანსებს პროექტების უდიდეს ნაწილს გრანტის სახით, შემდეგ შეღავათიანი კრედიტებით და მხოლოდ და მხოლოდ კერძო ინიციატივა არის საჭირო იმისათვის, რომ აითვისოს ეს პოტენციალი, რასაც მთავრობა თავაზობს. ასევე მიკრომეწარმეობის პროგრამები, რომლებსაც ჩვენ ახლა დავიწყეთ 2 დღის წინ გავაკეთეთ პრეზენტაცია, რომელიც მცირე მეწარმეობას ახალისებს სოფლად. ბატონ გიორგი, ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ამიტომ მე ბოლო კითხვას დაგისვამ და ეს კითხვა ეხება შეთავაზებას, რომელიც გაკეთდა დღეს პრემიერ-მინისტრის მხრიდან აფხაზების და ოსების მისამართით. როგორც ვიცე-პრემიერს, როგორც გუნდის მთავრობის წარმომადგენელს კითხავთ. ფიქრობთ, რომ რაიმე პერსპექტივა შეიძლება გქონდეს აფხაზებისგან და ოსებისგან ამ ინიციატივაზე გამოხმაურებას თუ ელით, იმიტომ რომ დღეს გარკვეულწილად დუმილია სოხუმიდან და ცხინვალიდან. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს ყველაფერი ასახულია ციფრებში და რიცხვებში. ეს ყველაფერი
მადლობა შეკითხვისთვის. თეა, მე მაინც ორივე სიტყვით გავაგრძელებ ჩემს სასაუბრო წინას, რომელზეც მე ვსაუბრობდი. მე არ შემიძლია არ თქვა, რომ ჩვენ საქართველოში ვქმნით იმ პირობებს, რომლებიც იქნება ნამდვილად ხელშესახები და მომხიბლავი ყველა ადამიანისთვის. ეს თქვენ შემდეგ შეკითხვასაც უკავშირდება. ეს არის თავისუფალი ბიზნესისთვის ყველა გარემო, როდესაც ბიზნეს შეუძლია ყველაფერი გააკეთოს, განვითარდეს, არანაირი ხელისშემშლელი პირობები მას არ გააჩნია, გაუმჯობესებული სასამართლო სისტემა, რა თქმა უნდა, ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ეს არის საგზაო მიმართულებით, ეს არის დიდი პროექტები, როგორც არის ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის პროექტი, რომელიც პირდაპირ არის მოსაზღვრე აფხაზეთის რეგიონთან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია დასაქმების თვალსაზრისით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სამთო სათხილამურო ინფრასტრუქტურა, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ და ყველაზე მთავარი, რატომღაც თქვენს წინა სიუჟეტში, რაზეც იქნა მაინც არ იქნა გამახვილებული ყურადღება, რაზეც პრემიერმა ისაუბრა, ეს არის უმთავრესი შეთავაზება, რომელიც პრემიერ-მინისტრმა გააკეთა, ეს არის ნდობის აღდგენა. ეს არის თავი და თავი, რაზეც უნდა გაკეთდეს აქცენტი. არა ის თუ რაფორმით იქნება, ავტონომია იქნება, ეს თუ გაფართოებული უფლებების ავტონომია, პირველი თავი და თავი, ეს არის ნდობის აღდგენა, ეს არის თავის არიდება, ესე ვთქვათ, აგრესიული რიტორიკისგან, ეს არის ვაჭრობის განვითარება, ეკონომიკური ურთიერთობების განვითარება, ეს არის შეთავაზება ჩვენი თანამოქალაქეებისთვის მიიღონ სამედიცინო ემსახურება საქართველოში. ეს არის რაზეც ჩვენ უნდა ვისაუბროთ. ანუ იმედიანი განწყობა გაქვთ მთავრობაში ამ კუთხით. ძალიან დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში ვიცე-პრემიერ